საოკუპაციო ხაზთან შექმნილი ვითარება და ოკუპანტების ბოლოდროინდელი ქმედებები დღეს პარლამენტში განიხილეს. სახელმწიფო მინისტრმა დეპუტატებს ანგარიში და სამშვიდობო ინიციატივები დახურულ შეხვედრაზე გააცნო. სოფელ ათოლჩიკის სიმშვიდეა ოკუპანტები დღეს ახალ ღობესთან მხოლოდ რამდენიმე წუთით გამოჩნდნენ. ადგილზე რჩებიან ქართველი სამართალდამცველებიც, რომლებიც ადგილობრივი მოსახლეობის უსაფრთხოებას იცავენ. ათოლჩი ლითონის ახალ კონსტრუქციებთან ოკუპანტები მეორე დღე არ გამოჩენილან. ერთმორწმუნე მეზობელმა ის ტერიტორია შემოღობა, რომელსაც ადგილობრივები სახნავსათესად იყენებენ. გადასების საფრთხის მიუხედავად მოსახლეობა მიწას მაინც ამუშავებს. ამბობენ, რომ პერიმეტრზე განლაგებული ქართველი სამართალდამცველების იმედი აქვთ. საშიშია, პოლიცია თუ არ გავიდა, ისე ვერ ამუშავებენ ნაკვეთებს ხოლმე. შიშის ფაქტორი არის. საძოვრებზეც არის გარკვეული ტერიტორია, ანუ მართვახლართებთან 100-200 მეტრის თანახლოს მისვლა ეკრძალებათ. ოკუპანტები დღეს ახალ ღობესთან მხოლოდ რამდენიმე წუთით პატრულირების მიზნით გამოჩნდნენ. ამასთან ერთად სოფელ ოქონას მიმართულებით გათხარეს ეგრეთ წოდებული ხანძარ საწინააღმდეგო ხნულებიც. ტრაქტორით ჩაიარეს და ხნულის კვალები გააკეთეს. იმ ხნულის კვალს მიდევენ მერე, გზაც არის იქა და მანქანა პატრულირებას უაკეთებენ მანქანებით. იმას მიდევენ რა, აქეთ არიან გამოწეულები რა, ძალიან დაბლა ერთ ჩადიხარ უკვე ეს ოქონა რო არის, იმის ერთი 300 მეტრით არიან აქეთ შემოსულები. ათოლჩი შექმნილი მდგომარეობა და ჩრდილოელი მეზობლის აგრესიული პოლიტიკა დღეს დეპუტატებთან ერთად ქეთევან ციხელაშვილმაც განიხილა. სხდომა დახურულ ფორმატში მიმდინარეობდა. სახელმწიფო მინისტრმა გასული და მიმდინარე წლის ანგარიშთან ერთად პროგრამა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ შესრულების გეგმაც წარადგინა. მცირე კამათი ოპოზიციის მოთხოვნას მოყვა. ათოლჩი შექმნილ მდგომარეობასთან დაკავშირებით ციხელაშვილისგან საჯარო კომენტარის გაკეთებას ითხოვდნენ, რის შემდეგაც სხდომის დახურვას დათანხმდებოდნენ. ეს მიუხედავად იმისა, რომ მინისტრმა შეხვედრის დაწყებამდე მედიის ყველა შეკითხვას უპასუხა. თვითონ პროგრამას რაც შეეხება, კარგი პროგრამა, იგი აგრძელებს იმ მიდგომას, რომელიც ჩვენ ქონდა. მაგრამ აქ საუბარი იყო არა ამ პროგრამის განხორციელებაზე, არამედ იმაზე, რომ ქალბატონ ციხელაშვილი როგორც მთავრობის წევრი, როგორც პოლიტიკური გუნდის წევრი, რას გვეთყოდა, რას ეთყოდა საზოგადოებას, დგამს თუ არა რამე ნაბიჯებს მთავრობა აი ამ წვავე პრობლემისკენ საერთაშორისო ყურადღების მოსაპყრობად. ოპოზიციის მოთხოვნებს მინისტრმა აბსურდული უწოდა. მისი თქმით, გაცილებით მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებულ გამყოფ ზოლს მიღმა მცხოვრებ მოსახლეობასთან კომუნიკაცია და მათი მხარდაჭერის დეტალებზე საუბარი. ეს არის სპეკულაცია პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ძალიან კარგად იცის ბატონმა კანდელაკმაც და ყველა ვისაც ეს აინტერესებს, რომ ძალიან სწრაფი ნაბიჯები იდგმება ყველა ეპიზოდებზე. საერთოდ მიმდინარე ოკუპაციის თემა არის ის მთავარი თემა, რაზეც მუშაობს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო და მთელი სახელმწიფო აპარატი. ამ მნიშვნელოვანი სამშვიდობო ინსტრუმენტის განხორციელება მიმდინარეობს წარმატებით, არის ძალიან ბევრი მიმართულება, სადაც არის პროგრესი ამ კუთხით. და ამის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი, ერთ-ერთი თვალსაჩინო და არა ერთადერთი არის დაინტერესებული პირების მზარდი რაოდენობა, რომლებსაც საოკუპაციო ხაზის მიღმა მცხოვრები ადგილებიდან შემოაქვთ საკმაოდ დიდი რაოდენობა განაცხადების პროგრამაში ჩართულობის მიზნით. ათოლჩი უკანონო, ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია საოკუპაციო რეჟიმმა თითქმის ერთი წლის თავზე განაახლა. შარშან ნოემბერში დამონტაჟებულ საყრდენ ბოძებზე ლითონის ბადეები ორი დღის წინ გააბეს.